საცნობრო შერატონ მეტეხი პალაში საქართველოს იუსტიციის სამინისტრო და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო მრგვალ მაგიდას მართავს შეხვედრის მთავარ მიზანს საჯარო ინფორმაციის პრაქტიკულად გამოყენებისა და ინფორმაციის ელექტრონულ მოთხოვნასთან დაკავშირებით მთავრობის დადგენილების პროექტის პრეზენტაცია წარმოადგენს. შეხვედრის მონაწილეები საჯარო ინფორმაციის პრაქტიკულად გამოყენების სტანდარტ საჯარო ინფორმაციის ელექტრონული ფორმით მოთხოვნის წესს და პრაქტიკულად გამოსაქვეყნებელი საჯარო ინფორმაციის ნუსხას განიხილავენ. პირველი სექტემბრიდან ამოქმედება ეგრეთ წოდებული ინფორმაციის პროაქტიულად გამოქვეყნების რეჟიმი, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა საჯარო დაწესებულებას ექნება ვალდებულება, რომ საიტზე, თავის ვებსაიტზე ატვირთოს ამა თუ იმ, ესე იგი, მოსახლეობის ამა თუ იმ ფენის ჯგუფის თუ ინდივიდის მიერ რაღაცა მოთხოვნის მიუხედავადაც თავის მხრივ ატვირთოს, ესე იგი, გარკვეული სახის ინფორმაცია. ეს არის საჯარო ინფორმაციის გაცემის თვალსაზრისი და ხელმისაწვდომი ბისთვალსაზრისი საკმაოდ წინგადადგმული ნაბიჯი. ეს ვალდებულება შემოვიდა ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის მიხედვით შარშან, შესაბამისად უნდა ამოქმედდეს 1 სექტემბრიდან.